23 წლამდე მოფარიკალეთა შორის ევროპის ჩემპიონატმა სტარტი აიღო. ტურნირში 25 ქვეყნის 200 სპორტსმენი მონაწილეობს. პირველივე საშეჯიბრო დღეს კონტინენტის საუკეთესო მოფარიკავის ტიტული მოიპოვა ქართველმა სანდრო ბაზაძემ. შეჯიბრი თბილისში სპორტკომპლექს არენაში კიდევ სამი დღის განმავლობაში გაიმართება. ყველა საერთაშორისო ტურნირი მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. მით უმეტეს მოფარიკაობა ოლიმპიური სპორტის სახეობაა. Груზინსკე ფეხტოვანიე. საქართველომ განვითარების კუთხით დიდი ნაბიჯი გადადგა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ტურნირის თბილისში ჩატარება. საორგანიზაციო კუთხით ყველაფერი მაღალ დონეზეა. უდიდესი გრძნობაა, რა თქმა უნდა, ხედავთ თქვენ როგორ გულშემატკივრობს მთელი დარბაზი და შენ იგებ ამ ბრძოლას. ეს არის ყველაზე ჭეშმარიტი, ყველა სპორტსმენს უსურვებ, რომ განიცადოს ეს გრძნობა.